ჩემთან მოვიდა და ჩემი მეგობარი ეკა და ერთად უნდა გავხსნა დორბალცევი. გააჩაღოთ მეგობრებო. პირველს გავხსნი მე. აბა გავხსნათ. მეორე გზნევა. გამომივიდა. აბა რა გამიგივას. არ ვიცი. თქვენ აკონიათ. აი ეს. დორბალც. ო რა მაგარია. კოლექცია. ხო, რა მაგარია. აი, ეს კოლექცია. აბა ნახოთ რომელი გამომივიდა. მე გამომივიდა აქედან არა. ეს ეთი ელზა. აქედან კიდე. აი, ეთი მონსტრები. ეს მონსტრები სკორპორაცია. ხო, და ეს მუტიკი ელზა და ანა. ხო, ზენი. და ეს უკვე მყავს. თორთმერი გამომივიდა. მე ახლა ახსნი. თავარია. მიდი ეკუნა. ნეტა ეკუნას რა გამოვა? ეკა. აბა ეკა მიდი. აუ, ბე. კარი გახსნა ეკუნა. ეკას გამოვიდა სუჭყიალა. ატონია და ეგეთი ის. აბა დადე, დადე, დადე. ჩვენ აქედან ამოგვივიდა. აბა რომელი მოთფილმიდან? აქეთ არა. არა, აბა გადავაკრიალოთ. ეს მე მგონი პინოკიოა. კი, პინოკიო. და ალისა, ალისა. აი, აქედან, ეს კატა. აი ეს. ესა? კი, ალისა საოცრებათა ქვეყანაში. აი ესეთი ფისუნია. ის მეორე სადაკ. აბა შენთან ნახე, რაღაც ეკასთან ვერ ნახე. აკაც არ არის? პინოკიო. არ არის? აი, არა, არა. რა არ არის დაიჯერო? აი, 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 ეს. აი ხო, ეს არის პინოკიოს მультფილმიდან. და საყვარელია. დიასო. უნდა დადგა ამაზე. მართლა? უი, რა ლამაზია. აბა ეკამაც დადგა. ესე? აუ, რა საყვარელია, სო? და. აი კოლექცია. ესენი იყიდება სოპერში, თუ გინდათ, იყიდეთ ბავშვებო. ნახვამდის. წანე ჩემი ვიდეო და გამოიწერეთ არქი. და დავწერეთ ლაიკები. გამარჯობა. გამარჯობა. და ლამაზი ფისა ხარ. მადლობა. ო, რა მაგარია. თვალები გიჭვიარებს? ხო, მეც მიჭვიარებს. მაგარია. გვირგვინი გაქვს? ხო, გვირგვინი მაქვს. რა ლამაზი თვალები გაქვს შენ? Chance!